დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში უწყებათა შორის საბჭოს მორიგის ხდომა გაიმართა. კორონავირუსის გავრცელება ეკონომიკურ პრობლემებს აღრმავებს. შეიქმნება კონკრეტული პლატფორმა, რომელსაც უხელმძღვანელებს ბიზნეს ომბუდსმენი. ამ თანაშრომის მიზანი გახლავთ ჩვენს მოქალაქეებთან ერთად, რაც შეიძლება სწრაფად და ნაკლები ზიანი დავძლიოთ ეს გამოწვევა და ეს კრიზისი. მთავრობის ადმინისტრაცია ბიზნეს ომბუდსმენის ხელმძღვანელობით სპეციალურ პლატფორმას ქმნის. კორონავირუსის გავრცელების წინააღმდეგ ბრძოლა სულ უფრო და უფრო ძლიერდება და მეტი ყურადღება ეთმობა იმ მოლოდინს, რაც ახლავს ახალი შემთხვევების გამოვლენის შესაძლებლობას. არსებულ ვითარებაში ინტენსიურად მუშაობს მთავრობის ადმინისტრაცია, რომლისგანაც მოსახლეობა ელოდება სამოქმედო გეგმასა და მიღებულ გადაწყვეტილებებს. მთავრობის აქტიურობამ და მობილიზებამ უნდა უზრუნველყოს ქვეყანაში შექმნილ ფორს-მაჟორულ ვითარებასთან გამკლავება, რათა ერთის მხრივ მოხდეს ჯანდაცვის სექტორის ეფექტური მართვა, ვირუსის გავრცელებასთან ბრძოლა და მეორეს მხრივ ეკონომიკური, ლოგისტიკური და ინფრასტრუქტურული საკითხების მართვა. მიღებულ ოპტიმალურ გადაწყვეტილებებზე დიდწილადაა დამოკიდებული, თუ როგორ რეჟიმში მოუწევს ქვეყანას ცხოვრება უახლოეს პერიოდში, როგორი იქნება ბიზნესის აქტივობა, სამუშაო ადგილების შენარჩუნება, დასაქმება, მოსახლეობის შემოსავლები და როგორ გაუმკლავდებით წარმოქმნილ პრობლემებს. ინდუსტრია, რომელმაც უამრავი ადამიანი დაასაქმა და ქვეყანას საგზნობის შემოსავალი მოუტანა, იყო ტურიზმი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ მთლიანად გაჩერდა. დაიკეტა მთის კურორტები, შეწყდა საზღვარზე მიმოსვლა, გაჩერება აისახა ეკონომიკურ მაჩვენებლებში. სასტუმროთა ინფრასტრუქტურის გამოყენება საკარანტინო დანიშნულებით ხდება. არსებულ გამოწვევებზე სასაუბროდ სტუდიაში მოვიწვიეთ მარიამ ქრივიშვილი, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, რომელიც ამავდროულად იმ უწყებათა შორის საბჭოს წევრია, რომლის მეშვეობითაც მიმდინარეობს პროცესის მართვა. მოგესალმები მარიამ. პირველ რიგში ჩვენ ვხედავთ ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენს და აუდიტორიას თვალს ვადევნებთ მიმდინარე პროცესს და უფრო და უფრო ინტენსიური არის მთავრობის ჩართულობა. ქვეყანაში მოქმედებს საკოორდინაციო საბჭო, რომელიც ეს უწყებათა შორის საბჭო, რომელიც იღებს გადაწყვეტილებებს და პრაქტიკულად ყოველდღიურ რეჟიმში უზრუნველყოფს პროცესის მართვას. შენ ამ საბჭოს წევრი ხარ, რა ვითარება არის დღეს, ანუ სად გადის ფრონტის ხაზი, იმიტომ რომ ჩვენ ერთის მხრივ ხედავთ ჯანდაცვის საკითხებთან გამკლავებას, მაგრამ მეორეს მხრივ მიღებული გადაწყვეტილებები რაც შეიძლება ოპტიმალურად უნდა აისახოს ეკონომიკაზე. რა მოცემულობა გვაქვს ამ მხრივ? მოგესალმებით გურა, მივესალმები თქვენ მაყურებელს, როგორც თქვენ სწორედ აღნიშნეთ, ყოველდღიურ რეჟიმში ფაქტობრივად მიმდინარეობს ის სამუშაო პროცესები, რომლებიც იმართება პრემიერ-მინისტრის მხრიდან. მნიშვნელოვანია მთავარი ამომავალი წერტილი სად არის ის, რომ ჩვენი ყველას მისია და დავალება არის, რომ მაქსიმალურად ვუზრუნველყოთ საქართველოში კორონავირუსის გავრცელება. პროცესი კომპლექსურია და სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში გვიწევს ძალიან ბევრ უწყებას ერთიანი მიზნისთვის ერთობლივად მუშაობა. ეს არის ძალიან კარგი და ძალიან სწორი და ეფექტური მაგალითი თუ რამდენად ეფექტურად მუშაობს სახელმწიფო და უწყებები ერთად გუნდურად ერთი მისიისთვის. ჩვენ ყველა სხვადასხვა დავალებები გვაქვს, ბუნებრივია ჩვენი დავალებების არეალებიც ფართოვდება შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე და კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ მთავარი აქ არის ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ჯანმრთელობაზე ზრუნვა და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, ეკონომიკური სიძლიერე და მინიმუმამდე დაყვანა იმ შესაძლო ზარალის, რომელიც შეიძლება რომ ქვეყანამ ობიექტურად მსოფლიო ვითარებიდან გამომდინარე მიიღოს. ფოკუსი გავაკეთოთ იმ დავალებაზე, რომელსაც უშუალოდ ჩვენ ხელმძღვანელობ, აქ საუბარია იმაზე კარანტინზე. აქ საუბარია ადამიანებზე, რომლებიც ექვემდებარებიან კარანტინში გადაყვანას და ის ინფრასტრუქტურაა, რომლის გამოყენებაც ამ მხრივ უნდა მოხდეს და ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ ფონზე, როდესაც ნელ-ნელა ალბათ ყველა ქვეყანაში, მაგრამ ჩვენთანაც დაიწყო საზღვარის გარეთ არსებული გასული ან იქ მცხოვრები საქართველოს მოქალაქეების დაბრუნება, რომელთაც საზღვრის გადმოკვეთისთანავე შეეხებათ საკარანტინო პერიოდი. ეს ინფრასტრუქტურა რამდენად ადაპტირდა ამ ამოცანის გადასაჭრელად?
როგორც მოგიხსენებათ, პრემიერ-მინისტრის დავალებით და შესაბამისი მთავრობის განკარგულებით ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას დაევალა საქართველოში საკარანტინე ზონების არეალების შექმნა, მოწყობა და შემდგომში მართვა. ეს არის საკმაოდ რთული და კომპლექსური პროცესი, თუმცა მეორეს მხრივ ეს ძალიან საამაყო პროცესია, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ როგორც ეკონომიკის სამინისტროს და შემდგომში უკვე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მთლიანად მთელ შემადგენლობას გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ საქართველოს მოქალაქეებს შეუქმნათ ის მაქსიმალური კომფორტი, რომელიც მათ უნდა ჰქონდეთ, როდესაც სავალდებულო კარანტინში ხვდებიან. პროცესი ამგვარია, საქართველოში უკვე არსებობს შესაბამისი ჩანაწერი, რომლის ფარგლებშიც საქართველოს საზღვრის გადმოკვეთისას ყველა ის ქვეყანა, რომელიც არის კორონავირუსის მომატებული რისკის მქონე, იქიდან შემომავალ ადამიანებს ეკუთვნით 14 დღიანი სავალდებულო საკარანტინო პერიოდი. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანები აეროპორტის ტერიტორიიდანვე და ჩვენ ასევე მოდით განმარტოთ მოსახლეობისთვის, მაყურებლებისთვის, რომ ფაქტობრივად დღეს ყველა ის ადამიანი, რომელიც კვეთავს საზღვარს, ჩვენ ვისაუბროთ ახლა ამ შემთხვევაში საერთაშორისო აეროპორტებიდან, გადიან შესაბამის შემოწმებას, რომელსაც ატარებს, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები. შემდგომ უკვე მათი რეკომენდაციის შესაბამისად შეიძლება მოხვდეს ისეთი ქვეყნის მოქალაქეც, რომელიც არ არის ეგრეთ წოდებულ მაღალი რისკის შემცველ ზონაში, თუმცა სიმპტომებიდან და შემოწმებიდან გამომდინარე შეიძლება ასეთი ადამიანების გადავიყვანოთ ჩვენ კარანტინში. გარდა ამის არის კონკრეტულად რეისები, რომლებიც ჩვენ წინსწრებით ვიცით, რომ დაჯდება თუ არა საქართველოს ტერიტორიაზე, ჩვენ ავტომატურად ვალდებულები ვართ, რომ ისინი გადავიყვანოთ კარანტინში. ამისთვის რას ვაკეთებთ? ამისთვის საქართველოს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას მუდმივ რეჟიმში 24 საათის განმავლობაში აქვს მობილიზებული ძალიან კომფორტული სატრანსპორტო საშუალებები, რომლებიც მაქსიმალურად მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ გაწერილი სტანდარტების მიხედვით ანხორციელებენ ადამიანების გადაყვანა საკარანტინე ზონამდე. სტანდარტი შეეხება იმას, რომ ჩვენ ვალდებულები ვართ ადამიანები განვათავსოთ 1 მეტრის რადიუსის დაშორებით, ეგრეთ წოდებული ჭადრაკისებური წყობით. შემდგომი ეტაპი არის ის, რომ ჩვენ ასევე ვითვალისწინებთ იმას, რომ ადამიანები მგზავრობენ და შესაბამისად სხვადასხვა საკარანტინე ზონა, რომელიც გაშლილია მთელი საქართველოს ფარგლებში, შეიძლება მოიცავდეს 15 წუთიან დაშორებას მაგალითად აეროპორტისგან, ან შეიძლება იყოს 2 საათიანი დაშორება, ამიტომაც ჩვენ ამ პირობების გათვალისწინებით მუდმივად ვცდილობთ ავტობუსებშივე დავახვედროთ ეგრეთ წოდებული ლანჩბოქსები, იმისთვის რომ ადამიანებს ჰქონდეთ მეტად კომფორტული გარემო, იმიტომ რომ ბუნებრივია შეზღუდვებიდან გამომდინარე ჩვენ ვერ ვაჩერებთ ტრანსპორტს გზად. ვინ უზრუნველყოფს ეს გარკვეულ ხარჯებთან არის დაკავშირებული, ვინ უზრუნველყოფს მის დაფარვას, როგორც ჩამოსული გზავრების გადაყვანას, მათი მომსახურება, ასევე ეს კარანტინები ძირითადად სასტუმროს ინფრასტრუქტურა არის, მათი ცხოვრება, სამჯერადი კვება. ეს არის დამოკიდებული, რომ ეს სასტუმროები მფლობელება ნებით დაუთმონ, თუ რა რეჟიმი მოქმედებს, ან როგორ აქვთ მათ ანაზღაურება. პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რომ კომპლექსური სერვისებია, კიდევ ერთხელ ეს არ არის მხოლოდ განთავსება, არამედ ასევე ჩვენ ვუზრუნველყოფთ სამჯერად კვებას ყველა იმ ადამიანის, რომელიც კარანტინში ხვდება, რა თქმა უნდა ჩვენ ვქვირავთ სასტუმროებს, ასევე ტრანსპორტს, ისევე როგორც გზად კვებას და ეს ყველაფერი არის საკმაოდ ფინანსებთან დაკავშირებული და დღევანდელი დღის მონაცემებით სრულებით აღნიშნული ხარჯები ანაზღაურდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ეს რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი გამოხატული ზრუნვა საქართველოს მთავრობის ჩვენი ქვეყნის უკლებრივ ყველა მოქალაქეზე იმისთვის რომ მინიმუმამდე იყოს პრევენცია ვირუსის გავრცელების საქართველოში. რაც შეეხება პროცესს, თქვენ კითხვა დასვით, დღევანდელი დღის მონაცემებით ჩვენ ნაქირავები გვაქვს დაახლოებით 22 სასტუმრო მთელი საქართველოს მასშტაბით. ურთიერთობა არის მოლაპარაკების საფუძველზე, ჩვენ ერთის მხრივ რა თქმა უნდა გვჭირდება მზაობა სასტუმროების მფლობელების თუ მენეჯმენტის მხრიდან, თუმცა მეორეს მხრივ ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროს ისევე როგორც დაცვის პოლიციის რეკომენდაციით რა თქმა უნდა ვახდენთ ინსპექტირებას და მხოლოდ მას შემდეგ ხდება უკვე უშუალოდ მუშაობის რეჟიმში გადასვლა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ალბათ შეიძლება ითქვას ყველაზე აქტუალურია, პირდაპირ არ წარმოადგენს თქვენს პროფილს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, ალბათ საბჭო ამაზეც მუშაობს. ეს ეხება იმ აუცილებელ მარაგებს, რაც არსებობს ქვეყანაში და მით უმეტეს ადამიანები, რომლებიც იღებენ რეკომენდაციას, რომ ყველაზე ეფექტური პრევენცია ვირუსის გავრცელების მსხვერპლი რო არ აღმოჩნდნენ, არის რომ დარჩნენ სახლში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მაქსიმალურად მთავრობა ეტაპობრივად ზღუდავს ყოველგვარი თავშეყრის ადგილს.
ამ ადამიანების დიდ რაოდენობას სჭირდება დარწმუნებულობა და გარანტია, რომ ქვეყანაში იმ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან პროდუქციას, მარაგებს თუ სერვისებს არ შეექმნება საფრთხე და რაც ყველაზე ნათელი გამოხატულება ხოლმე პანიკის. ამ კუთხით როგორ ხდება აი ამ ვითარების მართვა, ანუ საბჭოზე რა ტიპის მონაცემებს ისმენთ და შემდეგ რა ნაბიჯებს დგამთ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სამუშაო პროცესის ნაწილი ნამდვილად არის მარაგების მართვა, იმისთვის რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს სწორედ გქონდეთ ინფორმაცია, რომ საბაბი პანიკის აბსოლუტურად არ არსებობს ჩვენ ქვეყანაში. შესაბამისად პრემიერ-მინისტრის დავალებით არის შესაბამისი სამუშაო ჯგუფი გამოკვეთილია პასუხისმგებელი პირები, რომლებიც ამ კუთხით უზრუნველყოფენ მაქსიმალურ კომუნიკაციას კერძო სექტორთან და შესაბამისად აქ ჩვენ ძალიან მკაფიოდ ვისმენთ უკვე არაერთი დღეა უშუალოდ მთავარი პირისგან ისევე როგორც შესაბამისი უწყებებისგან, რომ საქართველოში აღნიშნული მიმართულებით ყველაფერი კონტროლზე არის. Რომ დაუბრუნდეთ ტურიზმის თემას, ტურიზმის ინდუსტრია ბოლო წლებში საგრძნობლად გაიზარდა. გაიზარდა ვიზიტორთა რაოდენობა, ტურისტთა რაოდენობა, გაიზარდა ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები და საბოლოო ჯამში ამ ინდუსტრიაში შეიძლება ითქვას საქართველოს ათასობით მოქალაქე ჩაერთო, რომელიც პირდაპირ ირიბად იღებს შემოსავალს. მით უმეტეს რომ ძალიან ბევრია საქართველოში ისეთი დასაქმებული, რომელიც მუშაობაც შეიძლება ითქვას ყოველდღიურ, სეზონურ ან მსგავს არამუდმივ საქმიანობას უკავშირდება. ეს ადამიანებიც თვალყურს ადევნებენ მიმდინარე ვითარებას, მე მესმის რომ ძნელია რაიმე პროგნოზი გაკეთება, რა იქნება ხვალდაზე, მაგრამ ტურიზმი აღმოჩნდა ის პირველი დარგი, რომელმაც მყისიერად იგრძნო არსებული ვითარება და პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ გაჩერდა. თქვენ ახლა მუშაობთ სხვა საკითხზე, უფრო რაღაც ფორს-მაჟორ ვითარებაში, მაგრამ მაინც არსებული ვითარებიდან გამომდინარე, როგორ შეიძლება რომ დავახასიათოთ 2020 წლის პროგნოზი. შეიძლება ითქვას, რომ წელს ტურიზმი არ გვექნება? სხვათა შორის ასე ვიტყოდი, რომ ჩვენ ის პროექტი, რომელზეც ახლა ჩვენ ვამაყობთ, რომ ვმუშაობთ, პირველ რიგში ეხმარება ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს და მეორე რიგში, რა თქმა უნდა, ტურიზმის სამომავლო განვითარებას, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა წლებია პოზიციონირდება საერთაშორისო არეალზე, როგორც გამოკვეთილად უსაფრთხო მიმართულება. და ის რომ საქართველოს მთავრობამ უკვე ფაქტია ნათელია დღევანდელი მოცემულობით, რომ გაატარა ძალიან სწორი პოლიტიკა საქართველოში კორონავირუსის პრევენციასთან მიმართებაში, საქართველოს ჯერ კიდე საერთაშორისო არეალზე აპოზიციონირებს როგორც ერთ-ერთი უსაფრთხო მიმართულება. რაც შეეხება ჩვენი ქვეყნის მომავალს ტურიზმში, ჩვენ კერძო სექტორთან მუდმივად, რა თქმა უნდა, უკავშირის რეჟიმში ვართ, ჩვენ ვაკვირდებით განვითარებულ საერთაშორისო მოვლენებს, მაგრამ რა თქმა უნდა, მოლოდინები საკმაოდ პოზიტიური გვაქვს. პოზიტიური გვაქვს იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიამ კერძო სექტორთან ერთად არაერთი გამოწვევა ნახა წლების განმავლობაში. აღნიშნული გამოწვევა, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული ზომის, სიდიდის და სიმწვავის არის, თუმცა ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ რამდენიმე თვის და ამის მოლოდინი ნამდვილად არის, რომ მომდევნო 2-3 თვის განმავლობაში მწვავე დანაკლისები ვნახოთ, მაგრამ აქ მნიშვნელოვანია ის, რომ მთავრობის ძალიან სწორი, სწრაფი, ეფექტური გადაწყვეტილების შესაბამისად მათ ექნებათ საშუალება ამ შემთხვევაში კერძო სექტორს, რომ როდესაც სწორი დრო დადგება იმისთვის, რომ ეფექტურად განაგრძონ ოპერირება და ქვეყანაში მოისდონ კიდევ უფრო მეტი ტურიზმი საქართველოს მთავრობის დახმარებით, ჩვენ ამ გამოწვევას ძალიან ღირსეულად გავუკლავდებით ერთად. იმედია, რომ როდესაც ეს ვირუსის გავრცელება შეწყდება და ეს ეპიდემია გადაივლის, საქართველო იამაყებს იმ შედეგით და იმ პროცესით, რაც და იმ ძალისხმევით, რაც მან გაწია ამ პანდემიის მართვის მიმართულებით. ალბათ რთულია და ალბათ მნიშვნელოვანია, რომ რაღაც პროცესების გავლას დაველოდოთ, თუმცა უკვე ჩვენ ვფიქრობ, რომ როგორც საქართველოს მოქალაქეები ყველა ამაყები ვართ, იმიტომ რომ ჩვენ თუნდაც აი ამ კარანტინის თემას რომ დავუბრუნდეთ, ჩვენთვის მნიშვნელოვანესია ვიცოდეთ ეს ადამიანები თავს როგორ გრძნობენ, იმიტომ რომ რთულია ჩვეული რეჟიმიდან ადამიანი მოხვდეს 14 დღიან საკარანტინო ადგილზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს ადამიანები მიუხედავად იმ სრული კომფორტისა, რომელსაც ჩვენ ვცდილობთ, რომ მათ შევუქმნათ, ისინი მაინც 14 დღის განმავლობაში არიან ერთ ოთახში, იქიდან გამომდინარე, რომ ასეთი არის პროტოკოლი. შესაბამისად, უკვე რასაც რა უკავშირი ჩვენ გვაქვს, მოხარულები ვართ, რომ მოსახლეობა ხედავს იმ ზრუნვას, რომელსაც სახელმწიფო ატარებს, ერთის მხრივ პრევენციისთვის და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, იმისთვის, რომ ბევრ ადამიანს ჰქონდეს კიდევ უფრო მეტი გამბედაობა
თუ კომფორტი რომ გადაწყვიტოს საკარანტინო ზონაში განთავსება თუ კი მათ არ გააჩნიათ თვითიზოლაციის საშუალება. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რომ ამ კრიზისის მართვა მიმდინარეობს ეფექტურად, ანუ არ აგვაქვს რამე რგოლში ესე ვთქვათ ჩავარდნა, დანარჩენი უბრალოდ თუ კი ეს მენეჯმენტი ესე რომ ვთქვათ სწორად არის დალაგებული, დანარჩენი თუ უბრალოდ როგორი მოლოდინიც არსებობს თუ მოხდა შემთხვევების მატება და გაზრდა, ეს უბრალოდ გამოიწვევს უკვე არსებული სერვისების უბრალოდ რაოდენობრივ ზრდას. თავარია რომ ეს მენეჯმენტი ჩვენ მზად ვართ, ჩვენი მართვის პრინციპიც ასეთია, რომ წინსწრებით ვიყურებით წინ, იმისთვის რომ ყველა შესაძლო მოვლენისთვის მზად ვიყოთ, აქედან გამომდინარე ჩვენი საკარანტინო ზონები მზად არის იმისთვის, რომ საჭიროების შემთხვევაში დამატებითი ადამიანები მივიღოთ, ვუმასპინძლოთ და ვიზრუნოთ ერთობლივად მოსახლეობამ, ისევე როგორც სახელმწიფომ, რომ არ მოხდეს ქვეყანაში უნებლიეთ თუ დეფციტ გავრცელება კორონავირუსის. გასაგებია, იმედია რომ მეტი, ესე ვთქვათ, უფრო მეტი ძალისხმევის გაწევა არ მოგვიწევს და ყოველ შემთხვევაში სასიამოვნოა იმის მოსმენა, რომ დღეს არსებული ინფრასტრუქტურა, როგორც სახელმწიფოს განკარგულებაში არსებული, ასევე კერძო საკუთრებაში არსებული, მთლიანად არის ჩართული აი ამ საკითხის გადაჭრაში, იმიტომ რომ შესაძლოა რაოდენობის მატებასთან ერთად საჭირო იყოს, თქვათ, იგივე ამ სასტუმროების ფუნქციის შესვლა, მათი კიდევ უფრო დახურვა, სხვა რეჟიმში განთავსება და ასე შემდეგ. იმედი ვიქონიოთ, რომ ეს პროცესი წარმატებით გაგრძელდება. მადლობა. დღეს დღევანდელი დღის ქრონიკა აი ამ თემით დამთავრდებათ დასრულებულია, თუმცა მე მინდა რომ წაგიკითხოთ ერთი განცხადება, რომელიც გავრცელდა ცოტა ხნის წინ გაავრცელა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. განცხადებაში ნათქვამია, რომ მთავრობის უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებისა და რეკომენდაციის შესაბამისად ახალი კორონავირუსის შესაძლო გავრცელების პრევენციის მიზნით შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო 20 მარტიდან გარკვეული სერვისების მიწოდებას დროებით აუქმებს. ყველა სტრუქტურულ ერთეულში უქმდება სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების მისაღები თეორიული და პრაქტიკული გამოცდები. მოქალაქეებს, რომელსაც დაჯავშნილი ჰქონდათ თეორიული გამოცდის თარიღი, გამოცდაზე გასვლა შეეძლებათ სერვისების სრულად აღდგენიდან 30 კალენდარული დღის განმავლობაში. იმავე ფილიალში რიგის დაჯავშნის გარეშე, ხოლო იმ პირებს, ვისაც ჩაბარებული აქვთ თეორიული გამოცდა, პრაქტიკულ გამოცდაზე გასვლა შეეძლებათ სერვისების სრულად აღდგენიდან ასევე 30 კალენდარული დღის განმავლობაში. ასევე უქმდება ცეცხლსასროლი იარაღის რეგისტრაციასთან დაკავშირებული პროცედურები. 20 მარტიდან მოქალაქეებს მომსახურების სააგენტოს შეუძლიათ მიმართონ სატრანსპორტო საშუალების განბაჟების, რეექსპორტის, ექსპორტის და რეგისტრაციის პროცედურების განსახორციელებლად. ასევე დროებით ვერ მოხდება ახალქალაქისა და ამბროლაურის სერვის ცენტრების მიერ მომსახურების გაწევა. შინაგან საქმეთა სამინისტრო მოუწოდებს ყველას გადაუდებელი აუცილებლობის გარდა მიმართავენ მომსახურების სააგენტოს სერვის ცენტრებს, ხოლო მიმართვის შემთხვევაში თავი შეიკავონ გარეშე პირების თანხლებისაგან. ეს იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო დროებით წყვეტს სატრანსპორტო საშუალებათა მართვის უფლების მისაღებით თეორიული და პრაქტიკული გამოცდების მიღებას. ასევე 20 მარტიდან დროებით არ განხორციელდება ცეცხლსასროლ იარაღთან დაკავშირებული პროცედურები. მომსახურების სააგენტოს შეგიძლიათ მიმართოთ სატრანსპორტო საშუალებათა რეგისტრაციისა და იმ ცნობების გაცემის მიზნით, რომელთა ჩამონათვალი მოცემულია მომსახურების სააგენტოს ოფიციალურ ვებ-გვერდზე. აგრეთვე დამატებით მინდა გაცნობოთ, რომ მომსახურების სააგენტოში დაგეგმილი მასშტაბური სადეზინფექციო სამუშაოებიდან გამომდინარე 19, 24, 26 და 28 მარტს მომსახურების სააგენტოს ყველა სერვის ცენტრი დაიხურება. როგორც ხედავთ, ეტაპობრივად ხელისუფლება მაქსიმალურად ზღუდავს ყველა იმ ადგილის ფუნქციონერებსაც, სადაც შეიძლება მოქალაქეთა თავმოყრა მოხდეს. მნიშვნელოვანია, რომ არსებულ ვითარებაში, როდესაც ჯერ კიდევ მომეტებულია საფრთხე ვირუსის გავრცელების, მაქსიმალურად ყოველგვარი შესაძლო საშუალებით ადამიანები დარჩნენ სახლში, ხოლო გარეთ იმუშაონ იმ ადამიანებმა, ვისი მუშაობაც მნიშვნელოვანია აუცილებელი სერვისების ფუნქციონირებისათვის. დღის ქრონიკა ამით დასრულებულია. ხვალ გადაცემას გაუძღობა თეა სიჭინავა. ნახვამდის.